ალ ბატონო დუდო ბატონო შეგახსენებთ სვავ საშიში პერიოდის გადავლამდე დაიცავით მაქსიმალური სიჩუმე ხმაური სასიკვდილოა ماشي كنصو خالبات نو كشيني بس خورا وندا يقص كاجيرا تيتكوس خوكي تخا كاجيرا سوتكي اسمكون رئيس ის ძინად კივილი. რა შოში? აპარატო მომდგიდა. გასი მაშინ გაწუხეს ალბათ. იქ უნდა აგერიოს ეს თმაში, ეს და ის. კრიან.
მამიკო, ვიღარე ტივა, გამოსავალდა, ვიღარე ტივა, ჩემი სიცოცხლე. რამდენიმე დღე კიდევ უნდა მოითმინოს. ხო? რამდენიმე დღე კიდევ უნდა მოითმინოს. ამოიწე თავი და ნიშნული შიშები, გოგო. აქ ნადრი მშობიერობა ჯერ არავის არ ქონია. ბებო, ხო გითხრა? ხო გითხრა, ბებო? ბებო, ხო გითხრა? გითხრა, ბებო? ქონია. ვის? ვინ გითხრა? ბებო. მე მე როდის იყო მე რა ხომ იყო? და ჩვენ ჯერ დაბადებულების არ ვიხავით. ვიღარ. ფეხმძი მე ქალი ცოცხლად ჩაუწვენიათ კუბოში. ფეხმძი მე ქალი ცოცხლად ჩაუწვენიათ კუბოში? ხო. ბებო მე შეგიხრა? ეთა შეესუყებოდა და გავიგონე. აა! ჩვენ წელთან გწოდე, რაც იყო იყო მორჩა. იმის მერე მსგავსი არაფერი არ ყოფილა. დაცი კი გადაიზიდე. მოდი. გამოიწვია. რატო? იმიტომ. რატო? უფროსები მამის აგარეში კარგად ისია და იმიტომ. ჩვენ რა ხომ შეიძლება უფროსები შეცს? აკა, რატო? იმიტომ. იმიტომ რომ შეცდნენ თვითონაც დაიღუპებიან. შენ ხომ შეგეშინდა რა? შემეშინდა. რა უნდა? ხო და ჩემი შიშიც არის ბუნებრივი. თუ ვინ გითხრა მე არაო? მაგრამ ის მოგახსოვდეს გახსოვდეს რომ არც დღეს არაფერი არ არის საშიში და ორი დღეს მერე ხო საერთოდ არაფერი აღარ იქნება. აი ნახავ. აი ნახავ. ხონდა ხონდა მოუტანო შაქარი მარილი თაფლი ხონდა ხარიცი რომ ბიჭია იქნებ გოგოა ბიჭია გოგოა ბიჭია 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 ჩემო შეგები რომ მომინეტრებია მე რა მომიგნე ماشي შენები წამოვიდე არ ჩერები ვერ ამოვიდე მაგათ რომ მკითხოთ იმით რომ მოვიდნენ რომ სიკვდილის მოახლოვა იგზნეს მაგათ თავი დაანებინა თავი ჩვენ ბავშვი
ხავს მიხედავ ხა. ხო. ამიგო. ფუ, ცუდია შიში. ამიგო. ხია ფუ. აში იქნება შენ გაიზარდო შიში. ვიცი რა გინდაოს, ბედა? აიო, რა მოხდა? რა მოხდა? რაღაც მინდა გკითხო. რა უნდა მკითხო? ამას ინახე. დედა ჩემთვის მოგიყოლია რაღაც. ძველი ამბავია. შობიერობასთან დაკავშირებით. და შენს რაში გაინტერესებს? მე არა, მაგრამ აი ჩემს ოლმა გაიგო და ძალიან შეშინებულია. და მაგას შინდა შეიძლებადეს. ბიბო პატარა გამოუცდელი. ყური მოკრა და ძალიან შეეშინა. რა მოხდა? ოთხი მეგობარი გოგო ერთდროულად გავთხოვდით. დიდებული ქორწილი გადავიღეს. წესის თანახმად ქორწილის შემდეგ სამი თუ ქმართან უნდა გვეცხოვა. უფროსებმა ყველაფერი კარგად აგვიხსნეს და გვარიგეს. ჩვენც დავიჯერეთ. მხოლოდ სამა, მეოთხე არა. ახი ფათის დადგომამდე სამი თვით ადრე დაეწყო შობიერობის ტკივილი. და მოსახდენიც მოხდა. რა მოხდა, ბებო? ბებიაქალს დაუწადეს. ბებიაქალმა კი შობიერობა ეწება. სასწრაფოდ შეკრიბეს უხუცეს და სასამართლო. იმიჯერეს და ეს ჩვენი მეგობარი გოგო ცოცხლად ჩასდეს კუბოში და დამარხეს სამი თვით. კარვა? რაო? ბევრი იტირა საწყალმა, მეც დამარხეთ. მაგრამ არაფერი გამოუვიდა. ჰე? მერე ხიფათმა რომ გადაიარა სამი თვის შემდეგ. ეს საცოდა ამოთხარეს, მაგრამ აბა რაღა ეშველებოდა. არა ადამიანურია ბებო ეს. რასისა? სხვების სიცოცხლის გადასარჩენად ასია საჭირო. როცა იციომ ეს უსარმაზარი მთები შეიძლება თავზე დაკემხოს და ამდენი ხალხის სიცოცხლე თან ჩაიყოლოს. სხვა რა უნდა ქნა? პირი აეკრათ და ვეღარ დაიყვანებდა. პირი აეკრათ. ახალშობილის ტირილს რას უშვები? ამაზე ფიქრიც კი აკრძალულია. ასე იყო ადრე და ასეა ეხლა. შენ იცი რომ ველაზე სასტიკი წესიც კი ადამიანების ბედნიერებისთვის ამოგონილი. ბებო, სხვა ადამიანის უბედურება როგორ შეიძლება იყოს სამისთვის ბედნიერების მოტანი? რა სამაში რა შეკითხვებს იძლევი? რა გემართება? ამოიგდა თავიდან ეგ ფიქრები. შენ იცი რომ იმ უბედურებამ 50 წელი ახალი უბედურების გარეშე გაცხოვრა.
ჩემი ბიჭია. რამ გადაგვიცა? შია. დაიძინე. დაიძინე. შიალეთკი. შია არ გესმის? მერე ყველაფერი ჩემს კისერზე რატომ უნდა იყოს? რატომ? ლოგინში არ ჩაგეყარებს. როდის ერთხელ ჩამხრია? ხო და ეხლა არ ჩაგეყარებს, ეხლა, ეხლა. არც ეხლა ჩამხრია. და არც ადრე არ ჩამხრია. კარგი, კარგი. არ მინდა ხო ზემეთი ლაპარაკი. შეძლობა ლაპარაკი. ბატონო, დიახ, ბატონო. ჟენი ქმარია. ასე მშრალად არ გადამდის ხელში, არა? ახლა ჩაისაგუღება არ მომთხოვო. სიწყალზე და წუმარს არ მომთხოვო. ოჩტი ხარ. მე. გეპრი საკრუგო გასიმეთინე. მე დააბრძეს ყველა. ხო დედა შენ მათ უდამაცა და წყალი, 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 წყალი. ზია მოსული. წავიღეთ და ფერა ტრილად. ტრილად ხარ. мама. мама რა თქვა გავიც? ჯერ ჩვენი ჭამი. ხოცი რო შეგეშის. მე თმა ყველას მისცეს ისეთი ხმა. და ფრიშენ სრულები. ორთი ნახი ორზეა. როდა ძალიან კარგი. აი, მოვა სამწიცე და ვუდკოთ მე ტოპი. და მაგრამ ხვასაღამდე არ მიერიქნება. ძალიან ზუ გააჭენდოს და ლეკჭერება. ორდღეში იყოს და იყოს რა, მოგდეს შინე თუ რა. ძაო, мама გავაკეთეთ. мама Мама! Води мама, води. Давай, води, води. Води мама, води. Мама, води, води, кацо, води. Ради, да. Чао, чао. Чави, две, две. Де на бабки, де на чави, не. Води мама, води. Чави, не, фото. Ай, Греция. Ай, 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 ტიგრას
ასე იყო ყოველთვის ახლა. ახლაც ასეა, ასე იქნება მუდამ. Мама, мама, мама. Вин არის კარიეთ? ჯამე, ჯამე, мама, ჯამე. ხოჭა. აი. ხოჭა. შენ ბავშვი გეყოლება. და უკან დაბრუნდები. ხო? აი ეს კლიმა. ვაშკაცობა. ხო? ახლა ვინმე იტყვის ჩანს რომ ვაშკაცი არ არის, ხო? ო. მამა, მამა. როდის ბუთკავთ? ხვა, ხვა. აი ბუთკავთ. აი ხოჭა. აი ამ. სულ ერთი ეგივე მოხაშული ხახე, შეგიძლია. აღარ მიდამედი. მანდ ამერს აი. ხოჭი. სულ დამჩენია. მასrat მიგდება სულ გას. მე ხომ ჩემი ფეხით მოვედი როგორც სპილო. საკითხო სასახლეზე არა. ე, გამირო. ვინც უნდა ის თქვას მაგრამ ჩვენ ხომ ვიცით რომ შენ შენი სამშობლო იყოს. იმითო დაბრუნდი. ხო, ხო. სამშობლო. ჩემი მიწაწყალი მიყვარს, მაგრამ რა ჯადებამ და მაბრუნა ხახა. ცხოვრება არის ესა? ა? ეს რა ცხოვრებაა გამაგებინე? არც ჩემს აქვს ფასი, არც დანელას აქვს ფასი, არც ბუტკა ბუტკას აქვს ფასი სულები. არა აქვს ფასი. სიტყვა ვერ მიგვაქვს შიშისგან. ეს რა ცხოვრებაა? ა? კარგი. ჩემს გემოზე ფეხი აღარ გადავწყვეტ. შიშის გამო ჩიდებია ჭიჭიგებია. ხა იტირე და მორჩი ამ ტირებს. ეს ხათ მე ერთო ნუ გადამრევ და ხა მე ერთო შენ გადამარჩი. შიცოცხლია ეს. მამა, აი. ჰა. აი, ხო შეიძლება მე გავეძებდი, მე შეიძლება. აი. აა. საცოდაა გუმენტურია. ღამე გაიღვიძებდა ხოლმე. ცივიოქი და ასხამდა სახეზე უბედურს. დაიწყებდა მე ბორიოს, ოთახიდან ოთახში, ოთახიდან. სულ უკან დავსდები, თვალებში შევწინწინებდის. აბა. სულ ამბობდა რომ ასე მიზიდას ეს ცხოვრებაო. სულ შიშის ქვეშ ცხოვრება როგორ შეიძლება უკესო? ეს თუნდა გავიდეო. კაპიტანი და კარგინდა დაუყვირო და დამთავრდა მამით ყველაფერი ჩამოწევა ეს სვამი და მოგვიყოლებს ყველას რაიყო და ჭურჭლის რეცხვა მიუტოვებია. ნახიას.
სადაც აღვდა იმშობია როსა. მე დავი შენაირი მამამ თილი მოყოლოდა. ჩემზე გინი ფიქრებდა ამას. გეპობა, გეპობა, ხო მეღობა, ჩემზე ტოლაფრაკი მეღო. მაგრამ ახლა ხო გული, ანაც ორი ვეს, ორი ვეს. უნდა მოვა, რაბრამ. მე ისინი მოგივია. ხო. მოგივია, მე. რა კარგი აზრი სახარ ახლანდელ ახალგაზრდებზე. ჯერ სად ახარ? ბავშვი შეეძინოთ მერე ნახავ, რომ დაკარავენ ფეხს, წავლენაკენ და უკან აღარ მოიხედა. სხვა ვისი შვილი დაბრუნებულა, რომ ჩემი დაბრუნდეს. ჩემი შვილი დაბრუნდება? დაბრუნდება, დაბრუნდება, ხო. როგორ არა დაბრუნდება? ვერა ხედავ როგორ აქვს კუცზე გამომგონი. ესეც ისე შესიცინებს, თითქოს იმის გარდა ფეხმძიმე სხვა არავინ ყოფილა. იყობა, გეხობა, მარჩი, სულ უკაცრავად დამთხდები. რა? სიმართლის ქმა, დედაფთიმობა? შეგეძლობას გვახსოვს. ხო? და ჩემ დედაჩემს აქ დღიაყარე და მარცხ ახლა აკლებ კიდევ ჩოკო ჩოკო მოხდო. ხო გაგია? აი ხო გითხარი გაგივრის მეტი. ხო არ დამეწყე. არა. დაგგავიდეთ ხო? და მეერე ფიქრო. შეიძლება? კი. ნუ შეძლებდები დინაცვალე. მე უკვე დავეცხე. დედა, დაჩვენდი. დაუბრუნდა ეხლა. დედა. გოდიშტიხეთ. ძალიან დამწიმდი და ძალებურად ვეღარ გეხმარებით, მაგრამ ცდილობ რა შემიძლია მაინც. აკნა, აკნა. აი, აი, აი. აი, აი. აი, ძოწხლე, ძოწხლე. შეშ, თავები კომბატო. ა? ხო, დაიხოცი მაკა. ხმარდა წეცოთ და დავზე დავხობე ზვარე. ამონ ხოცი ჩა. სამი ხარ. ვა, გამოდი. მამე, გამოდი. აშაუსა, აჩი. ბაშტო, თოში უნდა, თოში. ისე თო. სამი ხარ. არცა. რა? გული გიცი. რაზე გიცი. რა? რა? და. რა? იყურე? არა, მე აბა თო ფოქსისლი არ გადადოთო ფო არ მამა რა გაიგონე ხეთ კი ფო უნდა ვისმო არა უნდა მეხვიდე სოფლის საჭაში უნდა უმოიმო ყველაფერი უკვე დიდი უმერე უნდა სამს არ შეიძლება მამა მაგრამ ის ის ტოპსი გადა დაუხოცელი ხო არა შეიძლება შეიძლება რამან ვისმო შენა არ შეიძლება სულ ჟიჟიზკვე. მეორე ბავშვი, მშენიძინა, ისიც ბიჭი. ვერმა ცოცხლე. აი ამა, სულ აურია ამის გამო. სმათა ნიწყო, სმა. ყოველ ღამე, დვარი მოდიო. მე მეგონა თავის ძმასა და ბავშვზე დარდობა. თუ ნუ იტყვით. სხვა ქალთან დაძურებოდა. აი ხა ზისა ანგელოსი ვით. არც მასე იყო საქმე ქალბატონო. რაც მე მაგან მაწვალა, რაც მე მაგან მაწვალა. შენზია მომხდარ, ე? არ დამეწყო, გავგიჟდები აღარ. გუშიეს, გაგიო, ჩემი ხა. რაღარ ხარ თან ჯერშოთი არ მომეწყე. იჭა, იჭა. და შეკრა. დიდი. და მოხო. აი, ძალიან ძამ. შობი და უბრალოდ. და მოხო. რუსია საქმე. რა მოდა? არაფერი. და ამას რა ემართება? კუჩი, ზედა კუჩი. მოგიტანოშვილო. გაგიმ, ჩაინა ხო? აი, რა ხდება? არა. კუჩია, მაგრამ კუჩი. კუჩი გიო. აი, და კუჩი ისე გესაჩო. გაუარა, გაუარა. არაფერი მაგა. და გაუარა. ხაში ისე დაიწება, ზეკდება ეს. რა იცი შენ? მე თუ არ ვიცი, აბა ვინ უნდა იცოდეს? ყველაფერ მაცოცხლე თორე მე ვჯერვა, ნამშობიერები ერთიშე. შობიერობის კიბილია ეს. და რაც მოლებული ვთამიხოთ.
ხარჯია ხო? ჩვენც მოვისვენებ და თქვენც. თუ არ არის სუბლე საფრთხეში ვერ ჩავაგდებთ. თუ არ ჩუშობია მისკენ მია მე. ანუ მოხდის შეკენება. ბედიქარი უნდა მოვიდეს, უნდა მოვიდეს. უნდა მოვიდეს. ჩვენთვის არის სენსაცი. არა, არა. არა, მამა. არა, მე შობიერო მისკენ ამასია და შევდა გადავარო, მამა. რას ამბობთ და პარა შობიერობის დაწყებას? აღარ დაისწება, არა. შენ აიცი. დედა, გუდია, გეხოცები რა. ყველობრა 400 მოვაციოგეთ, გემუდარე მია. თუნდაც მოვიჩვიოთ. მა დედიკო, გეხოც მია, მამა, გეხოც. მამა, დედა, მამა, დედა. სადი გეთქი? დედა, მოიწაფ ხო. დედას გებიცებით კარგად, რა კუჭი. დედას გებიცებით მომაკნასია, რისკიში მია. მოვიდეს ეძებია კარი გნახავს. თქვენც მოისვენებ და ჩვენც. ხომასია. მე მია კანის გარდა სხვა ზუსტ პასუხს აბა მე. და თუ მართლა მშობიერო მისხივილია. ვერე. და ასეთი რამის დაბალო ასე შე. ისევ ჩვენ ყველას რომ მოგვიღეს მოგოს ხომ იცი? რა? რატომ მამა? რატომ? თქვენ დროზე ადრე შეცოდეთ? როშო მამა. მაგრამ როგორ მისვენებ მამა? რა? რატომ არ გიძებ მე ხელი მომწეს? რა თქმა უნდა მოვიდეს არა მშობიერო მისხივილი მამა. მიპასუხე. რატომ? ვიდა მალეგო ჩემს არ ყოფნაში კიდევ მოხდა რამე? არა. არაფერ. ღმერთ მაგნას ტყუილი განგაში აღმოჩდეს. ღმერთ მაგნას. იქნებ მართლაც არ იყო. კივილი მშობიერობის ტკივილი. იქნებ სხვა რამე იყო. ხო, კუჭი. ძალიან მიჯავრდები. არა. რა უფლება მაქვს? რა ვქნა, მითხარი. რა ვქნა? წესი წესია და წესს ვერ გადავა. შენს ადგილას მეც რომ ყოფილიყავი. ვიღაც უნდა წასულიყო. უნდა ეთქვა. ვიცი.
ძალიან მეშინია. ვიცი. ძალიან მეშინია. ძალიან მეშინია. ადრე ხომ არ მომხდარა რამე? ჰა? არა. მართალი მითხარი? მართალს გეუბნებით. ისევ შენი სიკეთისთვის გეკითხები? შენს გებიცებით არ გატყუეთ. ივნისი შუა რიცხვები? დეიდა. აცალე. ძალიან მეშინი. საშიში არაფერია. როგორ? ამ გამოანგარიშებით სულ ცოტა მშობიარობამდე ერთი თვე მაინც აგობს დარჩენილი. საშიში არაფერია. ხო გენაცვალე. თუ მართალს მეუბნები და უფრო ადრე არ მომხდარ არაფერი? ჰო, თუ არაფერს არ მიმალო, მაშინ ეს არ უნდა იყოს მშობიარობის ტკივილი. თუ მართალს მეუბნები. მართალს მეუბნებით არ გიმალოთ. და საერთოდ რომც მოგვენებინა რა მშობლების ათოფეზე არ ვაკარებდნენ ერთმანეთს. შიშმა გაგიარა მგონი. ო მგონი. აბარა! შიში როგორ შეიძლება შვი? არ გამაგონო შიში. შიში დღეს საქმე გამოსულა რომ ეს საქმე გამოვიდეს. დაწექი ერთი დაწექი გაგზინჯა. გაგზინჯა. ყოველი შემთხვევისთვის დარწმუნებულები რომ ვიყოთ. გაგზინჯა. დაწექი. არა, ასე, არა, გოგო. სურგზე დაწექი. აი ასე. ახლა რა ქენიცი? მუხლები რაც შეიძლება მკერთან მიიტანი ახოს. შიში. რა შუაშია შიში? არ გამაგონო შიში. ველი შეტევა. თქვენ რომ მოხვედით, იმაზე ცოტა ხნით ადრე. თხოი. თხოი. მართალი მითხარი. სიმართლე უნდა ვიცოდე. სხვამ შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ მე უნდა ვიცოდე. ვინ იცის წეღ
განაც მომატულე სათოფეზე არ გავყარებ ვარ და თმოლე ცუკა ჩუმტი ქჩუმტი პირველ შედევას გეკითხები ამდილი თათრ მერე მერე ცოტა ხნის შემდეგ კიდე მერე ცოტა ხნის შემდეგ კიდე მერე ძალიან კარგად იცი რომ დედაჭენს დიდი ხანია ვიცნობ. ამდენი ხნის მეზობლობა გვაკავშირებს. რავკნა. რავკნა სხვაგს არ ამობს. შენ ისიც ძალიან კარგად იცი რომ ვალდებული ვარ შევატყობებო. იმიტომ რომ წესია ასეთი. წესია. იმათ ბოშეტერა უთხარი გასაგებია თუ არა და დაღუპა მუტელო ჩანს ისიც ცოტა ღმერთი დიდია იმედი არ უნდა დაგარგოს ადამიანმა რავიცი რავიცი იქნება რა ეს მშობიარობის ტკივილები დედაჩემი და მამაჩემი მოვლენ არა არ შეიძლება და მორჭა. აკრძალულია. დედაჩემი მაინც მომიდა. დღო. ასეთი რამე არც მომხდარა და არც არასოდეს არ მოხდება, იმიტომ რომ წესია ასეთი. თათბირი აქვე ამ სახლში გამართება. არავითარი გრძნობები და გულისაჩუღებები. არავითარი. რაში ეს აკმე? რა ხდება? ხელები დამავალინებ. როგორ არის საკმე? როგორ არის საკმე? ბედი არ მომდო და ასე რომ ყოფილიყო მაგრამ ყავას ვეღარ დავლებ ძალიან მწუხარი სხვა გზა არ მაქვს უნდა შევატყობინო რავკნა წესია ასეთი და შევატყობი. წესიას. შაშონ დავი. მამაჩი. Thank you.
ოდა მე თუ გიცხავთ ასე არ იყოს საქმე. ჩვენ არ შეიძლება ასეთი ჩარევაში მომტარება ჩემი ძმა. ნუის მოკლეს. ნუ ჩეს. ზამალიშურა ჩეს. Oh!
რა კიდე შებოლოს და ბოლოს წესებები გამათოთ ახლა მეტაშე და ამდენი ხალხის სიცოცხლე საფრთხეში ჩავა მე მოგდა რა ჩემი სოფლო შოუცებელია ამდენი ხალხის სიცოცხლეს მე საფრთხეში მე ჩავა და შოუცებელს მე მოდი შოუცებელს აგერ ჩირო ჩუმე
მისამარებს იმას. ნიცი! ეხა მივდი! რასაც უხედავ ჩემს მას? მივდი, ყველაფერს მივდი!